ილამ შედობის ამაგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 9:32 წუთი აქვს საქართველოში ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად და მოკლედ უახლოესი 9:00 განმავლობაში ილიას უნივერსიტეტის ირგვლივ ვიტრიალებთ იმიტომ რომ ვისაუბრებთ იმ ღონისძიებებზე რომელიც სწორედ ილიას უნივერსიტეტში იმართება და ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ის რომ 11 თებერვალს უკვე მესამედ ჩატარდება აქცია აჩუქე წიგნი ჩვენ უფრო დეტალურად გვაინტერესებს ამ აქციის შესახებ და წარმოგიდგენთ ნათია ზამთარაძეს რომელიც აჩუქე წიგნის ორგანიზატორი გახლავთ და სწორედ მისგან გავიგებთ უფრო მეტ სწორედ ამ კონკრეტულ აქციასთან დაკავშირებით. დილამშვიდობისა ნათია მოგესალმებით. მოგესალმებით. მეც ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისათვის თემით. მადლობა რომ ჩვენი სტუმარები ზანდებით. მოდით უფრო ვცლად ვუთხრათ ჩვენს მსმენელს რას ნიშნავს, რას მოიცავს აქცია აჩუქე წიგნი. აჩუქე წიგნის იდეა დამებადა 2 წლის წინ და უკვე მესამედ ხორციელდება. ქალაქები იცვლება ეტაპობრივად, ნუ მოთხოვნის და მიხედვით. მეორეჯერ ტარდება თბილისში, ერთი იყო რუსთავში, ნუ შემდეგ ვაპირებთ ქუთაისი, ბათუმი და ასე შემდეგ მოკლედ თბილისის საქართველოს მოწვეს. რაც შეეხება წიგნის უშუალოდ გაჩუქების აქციის შინარს, მომხმარებელი ვიც იქნება აქციის, უბრალოდ სიმბოლურად სასურველია, რომ ყოველ ერთი წიგნი მოიტანოს აქციაზე, გააჩუქოს, ესე ვთქვათ, ანუ აქციაზე მიმდინარეობს ერთგვარი გაცვლის სისტემა. ერთი ჩუქნის მე ხო. კი, უბრალოდ თავმოყრას უკეთებ ამ ყველაფერს, რომ ყველა ერთად უფრო მეტი ფართო არჩევანის შესაძლებლობა გქონდეს. აქცინა გამომდინარე რჩება რაღაც კატეგორიის წიგნები, რომლებიც ისე ვაჩუქებთ, თაღონთ ეტაპობრივად, შეიძლება გაიწოს ერთ თვეზე პერიოდი. არ აქვს მაგას მნიშვნელობა, მოკლედ წიგნი, რომელიც იქ მოხვდება, არჩევა უპატრონოდ და ყველაფერი მიდის თავის ახალ პატრონთან. აქედან გამომდინარე, ვინც კითხულობს მოკლედ საზოგადოება, იმათგან არის დაინტერესება, ასე აქვს მნიშვნელობა, არ აქვს შეზუდო არანაირი არ გვაქვს არც წიგნის არჩევაზე, არც სეგმენტზე. იგი შეიძლება იყოს რუსული, ინგლისური, გერმანულენოვანი წიგნები, იყოს ძალიან ძველი გამოცემები, იყოს ძალიან ახალი გამოცემები, ნუ ვისაც როგორ ემეტება, მოკლედ იმის და გათვალისწინებით. გასაგებია და გამომდინარე იქიდან რომ სამჯერ უკვე ჩატარდა ეს აქცია, საინტერესო როგორი იყო გამოხმაურება და ზოგადად რამდენად აგყვათ ხალხი ასე რომ თქვა. პირველი ღონისძიებისას, როდესაც უშუალოდ ივენთი გავაკეთე, ასე თქვა Facebook-ზე, იყო ძალიან დიდი დრო დარჩენილი რეალურად გასამართ დრო თარიღამდე. ნუ გამოხმაურება Facebook-ის საშუალებით ისეთი მოყარა, რა ვიცი, მეგონა იქ ვერ დავატევდი, სადაც ვაკეთებდი და რეალურად როდესაც საქმეზე მიდგა, აღმოჩნდა, რომ ძალიან მცირე ხალხით ვიყავი გარშემო. ანუ Facebook-ით. კი, უფრო ძნელია რეალური ადამიანების მოზიდვა. კი, ანუ ხშირად არის, ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როდესაც თქვა 200 ადამიანზე და თქვა 50 ადამიანი შეიძლება. და მით უმეტეს, რომ დიდი დრო არის იმეთამდე დარჩენილი, ეგ ცოტა ხადა. რუსთავის შემთხვევაში პირიქით მოხდა, ანუ უფრო სკოლებმა გაგვიკეთეს გვერდში დგომა და უფრო იყო სკოლის მოსწავლეები, ვიდრე დაუშვათ დიდი სეგმენტი, დიდი ასაკის მქონე სეგმენტი. ნუ საბოლოო ჯამში რუსთავის შემთხვევაში უფრო კმაყოფილი დარჩა, ვიდრე თბილისში და იმედია ეხა თბილისი გამოასწორებს ეს. ეხლა სატარდება ეს ყველაფერი და თქვა, აი როგორი გამოხმაურება აქვს ეხლა, მაინტერესებს. ეხლა ტარდება გვერდში მიდგას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჩემი უნივერსიტეტი და ვატარებთ ლიგამოსის წიგნის სახლში, საპრეზენტაციო დარბაზში და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისათვის, რომ თავიან სტუდენტს ბოლოს ფოლოს სკოლში დამიდგნენ. საინტერესო რა არის, იცით, ზოგადად როდესაც ასეთი ტიპის ღონისძიებები ტარდება ხოლმე და განსაკუთრებით ახლა თქვენ შემთხვევაში შეგვიძლია ამ კონკრეტულ აქციაზე ვისაუბროთ. ზირთად რა კატეგორიის, რა ასაკის ადამიანები აქტიურობენ, მოდიან ამ ღონისძიებაზე? ერთი გასაგებია, რომ თქვა რუსთავში სკოლის მოსწავლეებმა იყო ჩაღეს. ზირითადად როგორ ხდება ხოლმე? ვისთვის აუფო საინტერესო? ზირითადად აბიტურიენტები, თინეიჯერები, ესე 25 წლამდე ადამიანები უფრო აქტიურობენ, ვიდრე დავუშვათ 40 და 50 წელს გადაცილებულები, თუმცა მათი რაოდენობაც საკმაოდ, ესე ვთქვათ, მსუყეთ არის, ასე რომ არ ვუჩივი მოკლედ სეგმენტაციის ფართო არჩევას. სკოლის მოსწავლეებიც იყო ბაღის ბავშვების მახსოვს, მე თავენ მშობლებთან ერთად იყვნენ მოსულები თბილისის პირველ აქციაზე. მოკლედ ფართო არჩევანში ვარ, თუმცა მაინც მწირი რაოდენობა მახსოვს და იმედია 11-ში გამოსწორდება. კი ბატონო, და ბოლოს დასასრულისკენ ინფორმაციული ნაწილიც რომ უთხრათ ჩვენს მენელს ილიას უნივერსიტეტის ეგნის ახში ვთქვით უკვე
მოხვე, რომელ საათზე მოვიდნენ და 11 თებერვალს უნდა იცოდნენ. 11 თებერვალს შაბათ 13 საათზე საათი გვექნება 1, 1 საათი გვექნება ანუ გამოყოფილი, ანუ დავამთავროთ 12 საათზე. ამიტომ იმედია დაგვიანების პრობლემა არ ექნება არავის, ანუ შაბათი დღეა. შაბათი დღეა და შესაბამისად გვესაცობებიც არ იქნება, სკოლები არ მუშაობს, უნივერსიტეტებიც მეტნაკლებად არის. აქედან გამომდინარე მოკლედ პირველ რიგში ილიას სტუდენტებს უნდა მოუწოდოს. კი, პირველ რიგში ილიას სტუდენტები, იმიტომ რომ რეკლამა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისგან კეთდება ამ ღონისძიების შესახებ და უფრო მეტი გაგების არჩევანი, ასე ვთქვათ, მათ აქვთ. აქედან გამომდინარე, კი ბატონო, მათ უფრო მოუწოდა პირველ რიგში, ვიდრე დავუშვათ სხვებს. კი ბატონო, მოკლედ ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ ამ კონკრეტულ ღონისძიებასთან დაკავშირებით. კი, ჩვენ არ ვართ შაბათს ეთერში, ასე რომ შაბათის დღის ამბავს გეუბნებით დღეს. წინასწარ გეუბნებით, რომ ეს ყველაფერი, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ სტუმართან ერთად, მოხდება სწორედ 11 თებერვალს წიგნის სახლში ლიგამუსი. დიახ და აჩუქე წიგნის სწორედ ასეთ სახელწოდება აქვს აქციას, რომელიც ორგანიზატორიც იყო ჩვენი სტუმარი ნათია ზამთარაძე. გახლდათ სწორედ ეს, მადლობა თქვენ. მადლობა თქვენებისთვის. და შემდეგ ისევ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტი უბრალოდ ამ შემთხვევაში სტუდენტური ასამბლეა იქნება ჩვენთან ეთერში. FM 102.4. დაიწყე დღე. პიკის საათთან ერთად.